ამ წელს მტკიცებულებები მარქსიზმის ძველი ჭეშმარიტებების შესახებ მივიღეთ. კაპიტალიზმი ვერ ახერხებს არც ეკონომიკური განვითარების მდგრადი გარანტიის შექმნას პლანეტაზე, არა ხალხთა მეგობრობის დამყარებას, არც მშვიდი ცის არსებობას თავზე, არც მოსახლეობის გამრავლებას და არც ბუნების ეფექტურ დაცვას, და ეს მხოლოდ ახალი კრიზისის დასაწყისია მსოფლიო კაპიტალისტური ეკონომიკური სისტემის. კაპიტალიზმის წინააღმდეგობები 20 საუკუნეში გამოიწვია მძიმე გამოცდები ასობით მილიონი ადამიანისათვის. მაგრამ ბოლშევიკებმა შეძლეს ამ წინააღმდეგობების საფუძველზე, მტკიცედ გაწვდილი იდეებით, შექმნან ჯერ პირველი პროლეტარული სახელმწიფო, შემდეგ კი სოციალისტური ქვეყნების ძლიერ ბლოკი. როგორ გამოიყენებს თანამედროვე კომუნისტური მოძრაობა იმპერიალიზმის მოახლოებულ შტორმებს, ეს მხოლოდ მისი მონაწილეების ხელშია. მათი უნარის მიხედვით, აწვდონ აქტუალური თეორიული ნაშრომები ლენინის დონეზე, ორგანიზების და შრომის ხალხის წინაშე წაყვანის უნარის მიხედვით. არ არის ღმერთი, არ არის მეფე და არც გმირი. გილოცავთ ახალ წელს, მეგობრებო.